მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასე თემაზე. ჩაფიქრებული სიტუაცია, რას მოგიტანთ, როგორ გაგიმართლებთ? შეიძლება ეს ჩანაფიქრი იყოს დაკავშირებული პირად საკითხებთან, შეიძლება იყოს დაკავშირებული სამსახურის შოვნასთან, უძრავი ქონების ყიდვასთან. მოკლედ, როგორ გაგიმართლებთ? თქვენთვის გაიშლება ორი დასტა, ერთი იქნება ერთ დასტას შევეკითხებით ფინანსებთან დაკავშირებით, მეორე დასტას შევეკითხებით პირად საკითხებთან დაკავშირებით. მოდით დავიწყოთ პირადი საკითხებით. თქვენი ჩანაფიქრი, სიტუაცია, რომელიც უკავშირდება თქვენს პირად საკითხებს, მოდით ნახოთ აბა, როგორ გაამართლებს თქვენს იმედებს, როგორ გაამართლებს თქვენს იმედებს. აი, დავარდა, რაღაც ჩქარობს ინფორმაცია. კაცრავად ამოვიღებ. ესე იგი, შეკითხვები წარმოვიდა სპონტანურად პირად საკითხებთან დაკავშირებით. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ოთხიანის მონეტები. თავს თითქოს ჰარმონიულად გრძნობს თქვენთან, ნახოთ, მაგრამ ინტერესი რაღაც ფინანსური რო ჩანს, რაღაცა ფინანსური ინტერესი ჩანს. აბა ნახოთ, კიდევ შევეკითხოთ, მისი ინტერესი თქვენს მიმართ. მისი ინტერესი, საუბარი რაღაც ფინანსებზე, შემოსავალზე, საქმეზე, კარიერაზე. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ნახეთ, ჩანს პიროვნება. იცით, შეიძლება ეს იყოს 40, ესე იგი 30-დან 40 წლამდე, 35-40 წლის. ყოველ შემთხვევაში ბიჭი არ არის. ბიჭი არ არის. და რაც არ უნდა დიდი იყოს ეს პიროვნება, მაინც ვიტყვით, რომ შეუმდგარი პიროვნებაა გესმით. და ამ პიროვნებას ყოველთვის ექნება ფინანსური ნაკლოვანება და ფინანსური უკმაყოფილება თავის ცხოვრებაში. შეუმდგარია, მოკლედ, არასერიოზულია. მისთვის პრიორიტეტი არის გართობა, სიყვარული, რომანტიზმი, ქალთან ესეთი ფლირტი და ესეთი ურთიერთობები. შეუმდგარი პიროვნება. ცანცარა, არასერიოზული. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები. ეხლა ჩანს რაღაც ემოციური გარღვევა, რატო ხართ ესე განერვიულებული ამ პიროვნებისგან? რამე კონფლიქტი მოგივიდათ, რამე ნაწყენი ხართ? აბა ვნახოთ, შევხედოთ კითხვის ნიშნები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. გაქვთ კითხვის ნიშნები და ცრემლიც ჩანს, ნახეთ, უნდობლად დგახართ და ძალიან სამართლიანადაც. ეს პიროვნება არ არის ისეთი, რომ ქალი ენდოს გესმით. ქალი კი არა და საერთოდ არ არის, თავისი ნდობაც არ უნდა ქონდეს თვითონ. ეს არის შეუმდგარი პიროვნება, ეს არის ალკოჰოლზე დამოკიდებული ადამიანი, შეიძლება ნარკოტიკსაც მოიხმარდეს. მოკლედ, უყვარს რა, აი ესეთი გამაბურებელი საშუალებები, ესეთი სიამენი, მიწიერი სიამენი უყვარს გესმით. აბა ვნახოთ, რამდენად მოგიტანთ ეს პიროვნება ბედნიერებას მომავალში. მე მგონი ხედავთ, რომ სპონტანურად რა შეკითხვებიც მომდის, აი იმას ვუსვავ დაროს. ბედნიერება, ესე იგი, აქ ჩანს ბედნიერება თქვენს პირად საკითხებში. ეს სხვა არის, ეს სხვა ბიჭია, ეს არის უფრო სერიოზული, უფრო პატარა ასაკის, მაგრამ სერიოზული ამასთან შედარებით. როგორ მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა, აი ამ პიროვნებასთან, აი ამ არასერიოზულ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობა? აი ნახეთ, როგორ მოსწონს, აი როგორ გითხრათ, თქვენშივია უკვე პასუხი და თქვენ თავს რომ შეეკითხოთ, უკვე თქვენვე გასცემთ პასუხს, რომ ეს ურთიერთობა არის უპერსპექტივო ურთიერთობა, რომ ამ ურთიერთობას არაფერი კარგი არ მოყვება, ესმით, მაგრამ იყო რაღაცა პერიოდი, იყო წუთები, რომ ბედნიერად გრძნობდით თავს, მაგრამ საერთოდ ცხოვრებაში თქვენც არ გამოგადგებათ. ნახოთ აბა ეს პიროვნება რომ ამოვიდა, ეს ვინ არის? აი ეს სერიოზული პიროვნება ჩანს. აბა ვნახოთ ეს პიროვნება რასთან დაკავშირებით ამოვიდა. ხუთიანის თასები,
არის თუ არა თქვენ ცხოვრებაში პარალელურ რეჟიმში აი ესეთი პიროვნება. აი ესეთი შავგრემანი უფრო პატარა ასაკში ვიდრე ეს არის. ხო. საერთაშორისო ამასაც არანაგლებ რთული ხასიათი აქვს. კარგით, ესე იგი თქვენი პირადი ცხოვრება, პირადი საკითხები ზოგადად როგორ გამოიყურება? აბა ნახოთ. თქვენთან მიმართებაში პირადი ცხოვრება ადამიანს უნდა აბედნიერებდეს, ხო ესე არა? და ნახოთ აბა, რამდენად ბედნიერი ხართ თქვენ? რამდენად ბედნიერი ხართ? რამდენად ბედნიერი ხართ? ნახოთ. ისე ვის პიროვნება ამოვიდა? ნახეთ. შავგრემანი ბიჭი. სერიოზული, საქმიანი. აი ამ პიროვნებასთან გიჩანთ თქვენ ბედნიერება. ნახეთ, აი დღის გზაზე რომანტიკული შეხვედრა, რომანტიკული გასეირნება, რომანტიკული გზა. პატარა ასაკის ბიჭია. ოთხიანის კვერთხები. ოთხიანის კვერთხები, ეს არის რაღაც ბედნიერების მიღწევა, რაღაც ჰარმონიის მიღწევა ამ პიროვნებასთან. გესმით, რაღაცა სიმსულიერი სიმშვიდის მიღწევა. თქვენ კარგად გრძნობთ თავს ამ პიროვნებასთან, აი ამ ბიჭთან, აი ამ უფრო შედარებით პატარა ასაკის ბიჭთან. პერსპექტივა ურთიერთობის გაგრძელების ამ ბიჭთან ნახოთ აბა. ხუთიანის თასები. მინდა გითხრათ, რომ ამ ბიჭსაც არა აქვს ძალიან ძვირფასი ხასიათი, წეღანაც ამოვიდა ამ ბიჭთან დაკავშირებით. აი ეს ხუთიანის თასები. ეს როგორი ურთიერთობა იცით? აი ტკბილმწარე. ხო ხვდებით? ხან რო ბედნიერი ხართ და ხან კიდე რაღაც კითხვის ნიშნები რო გიჩნდებათ და უკმაყოფილო ხართ. ვნახოთ პერსპექტივა ურთიერთობის გაგრძელების. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აი აქ ჩანს პიროვნება, რომელიც როგორც საყვარლის სტატუსით. დაოჯახება, აი ამ შავგრომან ბიჭზე, თქვენი დაოჯახება. სამიანის თასები, თქვენ წარმოიდგინეთ, სამიანის თასები ამოვიდა, ნახეთ. შავგრომან ბიჭთან დაქორწინებაზე. სამიანის თასები ამოვიდა, ეს კი ნიშნავს დიდ ბედნიერებას. აბა ვნახოთ, გვერდით რა არკანი ამოვა. სამიანის თასების გვერდით. ათიანის კვერთხები. ესე იგი, აქ შეიკრა ასეთი ინფორმაცია. სამიანის თასები ამოვა იმ შემთხვევაში, თუ მოხდება რაღაცა დიდი ძალისხმევა. ათიანი კვერთხები ეს არის საქმის მიწოლა. გესმით? მთელი ძალით მიწოლა და მონდომებით მონდომება. რაღაცა ეს ძალისხმევა. გესმით? აი ეს მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ძალისხმევას გამოიჩენთ. აი ეს არის ათიანის კვერთხები. კარგით, ეს პირადი საკითხები. ეხლა ვნახოთ ჩვენ ფინანსური სფერო რა შვება თქვენი. ფინანსური საკითხები. ფინანსებთან დაკავშირებით მიყვარს აი ამ დასტის გამოყენება. საერთოდ ამ დასტას ვიყენებ ხოლმე. ნახეთ როგორი ლამაზია ოქროსფერი. ხო, ფინანსებთან დაკავშირებით. ნახოთ აბა როგორ ხედავს ფინანსებთან დაკავშირებით. რა სიტუაციაში იმყოფებით? როგორ ფინანსური მდგომარეობა? როგორი გაქვთ ფინანსური მდგომარეობა? აბა ნახოთ. როგორი გაქვთ ფინანსური მდგომარეობა? ათიანის მონეტები ამოვიდა. დაბა გვერდით რა არკანი დაჟდება. ათიანის მონეტები და ცხრიანის კვერთხები. ნახეთ, რაღაცა შანსი გაქვთ თქვენ. რაღაცა კარგი შანსი გიჩნდებათ. ეს შეიძლება იყოს უძრავი ქონების ყიდვა, ეს შეიძლება იყოს რაღაცა მემკვიდრეობით რაღაც ქონების გადმოცემა, რაღაც დიდი ფულადი საჩუქარი თუ აი რაღაცა არის, გესმით? რაღაცაზე უარი არ უნდა თქვათ, გესმით? რაღაც შიშით დგახართ, რაღაც მორიდებით დგახართ და ამ დროს თქვენია ეს, თქვენი, თქვენ გეკუთვნით, თქვენია, თქვენს გზაზეა, გესმით? და სამყარო გთავაზობთ. რატო იხევთ უკან? ეს არის თქვენი უძრავი ქონება, ან დიდი ბული, დიდი ფინანსური გამარჯვება,
მატერიალური გამარჯვება, აგრეთვე შეიძლება მემკვიდრეობაც იყოს. Ამიტომ წუთი რაც საუბრობთ. 8. ხო, კარგით, ესე იგი, შემდეგ ახალი სამსახური, ვისაც აინტერესებს ახალი სამსახური. ნახოთ აბა. როგორ გაგიმართლებთ? ო, რა მაგარია. ნახეთ. საქმიანი გამართლება. ტუზის ჯვარი ამოგევიდათ საქმეში. მონეტების ვალეტი. შეიძლება თქვენ მამაკაცი იყოთ. ან შეიძლება თუ ქალბატონი ხართ, მაშინ პარტნიორი მამაკაცი, ფულიანი მამაკაცი, რომელიც გვერდით დაგიდგებათ, ესეც შეიძლება განვიხილოთ. მე ხო თქვენ არ გისმენთ, ზეპირად ვსაუბრობ, ხო? ზედაპირულ ინფორმაციას გაძლევთ. ეს არის საჯარო გაშლა და პერსონალურად აროს გაშლის დროს სხვანაირად ხდება. იქ მე ვსაუბრობ შემკითხველთან, გესმით? შემკითხველი მაგალითად მეუბნება, რომ აი ესეთი პიროვნებაა ჩემს ცხოვრებაში. რა სიკეთეები მელოდება ამ პიროვნებისგან? ხო გესმით? აი ესეთი კონკრეტული შეკითხვები და ვეკითხებით აროს, რა სიკეთეები ელოდება ამ ქალბატონს, აი ამ კონკრეტული პიროვნებისგან. თქვენი შეკითხვები და ტაროს პასუხები. აბა შემდეგ ნახოთ, ესე იგი, როგორ წარიმართება თქვენი ფინანსური კალათა, თქვენი ფინანსური მდგომარეობა. მცირე რაღაც გაუგებრობა იქნება. რასთან დაკავშირებითაც გექნებათ ცოტა ნერვიულობა. ორიანის კვერთხები აქ დადგებით ისეთ სიტუაციაში, რომ აი ესე გავაკეთო თუ ესე, ესე მოვიქცე თუ ესე, ის გზა ვირჩიო თუ ეს გზა. რაღაცა ორია, გესმით, ორი არჩევანი. აბა ნახოთ. აი ამ არჩევანზე, ესე იგი, ნუ ეხლა აქ ვერ გავიგებ მე რომელ არჩევანზე როგორ უნდა მოიქცეთ. მაგრამ აბა ნახოთ, შევეკითხოთ, რა არჩევანს გააკეთებთ. თქვენთვის ამდენად მისაღები იქნება ის არჩევანი. აი ნახეთ. შვიდიანის მონეტები ამოვიდა ჩემო კარგებო. მშვენიერი არჩევანია. დასაწყისი. ფინანსური დასაწყისისთვის და აი ნახეთ ოთხიანის კვერთხები. ეს არის როგორც დალაგება, დამშვიდება ფინანსურ სფეროში. ჰარმონიზაციის მიღწევა. რაღაცა დონეზე გამარჯვების მიღწევა. და კიდევ ერთიც ამოვიღოთ. გულის მეფე, თქვენი კმაყოფილება ჩანს ფინანსური მიმართულებით. მოდით ახლა აღარ გავაფუჭოთ ეს ინფორმაცია და დავჯერდეთ ამ პროგრამას, ასე ვთქვათ. Ну, აქედან ამოვიღებდი ამას და ამას. აი, თქვენი ფინანსური პროგრამა, აი ეს არის ჰარმონიზაცია, მიღწევა, ან შეიძლება რაღაც ახალი საქმის დაწყება, რომელიც წარმატებით განვითარდება და ეს არის გულის მეფე, ну, თქვენი კმაყოფილება ჩანს. ეს იყო ფინანსურ საკითხებზე მეორე შეკითხვა. აი მეორე დასტით გაიშალა ფინანსურ საკითხებზე. ესე იგი, დასასრულს მივახლოდა ეს საჯარო გაშლა, ჩემო კარგებო, და ვისაუბრეთ პირად საკითხებზე. სპონტანურად დავსვის შეკითხვები, ძირითადი შეკითხვები, რა შეკითხვებით უჩნდებათ ხოლმე ადამიანებს ტაროსთან. იმედია მოგეწონათ. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ახლა ვინც მიყურებდით, ვინც მისმენდით და ვინც ამოერჩიეთ ეს ვიდეო აი ამ დასათაურებით, დიდი ალბათობით მათთვის არის ეს ინფორმაცია. იმედია მოგეწონათ ინფორმაცია, დაალაიქეთ, მოიწონეთ ეს ვიდეო. ეს დალაიქება არის ერთგვარი მადლიერება თქვენი მხრიდან, გამოხატული ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ. და ტაროს არხის წარმატებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს თქვენი ყოველი დალაიქება, ყოველი მოწონება, ყოველი მადლიერების გამოხატულება. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენ დასვათ შეკითხვებს
კონკრეტულ შეკითხვებს და ტარო გიპასუხებთ. აი ესე ასე ვმუშაობ შემკითხველთან, თქვენთან. დიდი მადლობა, რომ მისმენდით. დიდი მადლობა, რომ მიყურებთით. Რომ ხართ ჩემი არხის გამომწერი და ვინც ეხლა იწერს ტაროს არხს, მათაც დიდი მადლობა. დიდი მადლობა ყველას. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.